ქალებს მოუწიათ ბავშვების დისტანციური სწავლების ხელმძღვანელობა და ვთქვათ გაძღოლა. დაკავშირებული იყო ტრანსპორტის შეზღუდვასთან, როცა თქვათ დამხმარე ადამიანები, ძიძები ვეღარ მიდიოდნენ ადგილზე და ამიტომ ქალებს მოუწიათ ამ პრობლემების მოგვარება როგორც წესი ძირითადად. სწორედ ამიტომ ტვირთი, რომელიც ქალების ბიზნესმა მიიღო, იყო გაცილებით დიდი. ჩვენს მიერ გამოკითხული იყო სადღაც 300 ამდე ბიზნესმენი ქალი და ყველა მათგანი ამბობდა, რომ მათთვის ამ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ოჯახის დახმარება.